მოგესალმებით თავის პოდარხზე და ვიწყებთ ახალ პროექტს ქართული პროდუქტი, რომელიც თავიდან ბოლომდე მიეძღვნება საქართველოში წარმოებული პროდუქტების პოპულარიზაციას. Ალბათ ყველასთვის გასაგებია, რომ ნებისმიერი ქვეყნის ძლიერების საფუძველი არის სწორედ ეროვნული წარმოება. Ამიტომაც პროდუქტი, რომელიც დამზადებულია საქართველოში, ქართულ ნედლეულზე, საწარმო რომელშიც დასაქმებული არიან საქართველოს მოქალაქეები და რომელიც გადასახადებს იხდის საქართველოს ბიუჯეტში, ეს არის მომავალი საქართველოს ძლიერების საფუძველი. Და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გადაცემის ფარგლებში, ჩვენი საქმიანობის შედეგად, როდესაც მოახდინეთ ქართული პროდუქტების პოპულარიზაციას, ჩვენი მოქალაქეები, მომხმარებლები, როდესაც ჩევლენ მარკეტში ან სხვა საოჭრო ობიექტზე, უპირატესობას ყოველთვის მიანიჭებენ ქართულ პროდუქტს იმპორტულთან შედარებით. Დღეს ჩვენი მასპინძელი არის ქართული ღვინოების, უნიკალური ღვინოების მასპინძელი რევაინი და თუ რატომ არის ეს ღვინოები უნიკალური და განსაკუთრებული, ამას სულ რამოდენიმე წუთში გავიგებთ. Ეს არის, როგორც თქვით, ღვინის მაღაზია რევაინი და ჩვენი მასპინძლები არიან ერეკლე. Გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი ფეხი. Სანდრო. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ღვინის ბარ რევაინში, რომელიც მდებარეობს მეტეხის აღმართ ნომერ 2-ში. Minde ori odesi tkvit gagatsnot saidan tsarmoishva am qolapris idea ra iqo shtagonebis qaro pirvel rikshi es iqo garemo mogexsenebat akim qopeba metexis tadzari romelits aris me6 saukunis chvens gverdit aris dedata monasteri romatanas ertaderti kedeli qops am qolapridan gamomdinare chven miwedit im dasqnamde rom chika ghino ისე მიგვეწოდებინა მომხმარებლისთვის, რომ მას ინფორმაცია ქონოდა საქართველოს შესახებ, საქართველოს კულტურის შესახებ და ჩვენი ტრადიციების შესახებ. დანარჩენზე უკვე სიღრმისეულად სანდრო მოგახსენებთ, ჩვენი მთავარი მეღვინე რევაინის. Ჩვენ არ ყვედით ღვინოს, ჩვენ ყვედით ემოციას. Ნებისმიერი ადამიანი, ვინც მოვა ჩვენთან დაბრძანდება და ნატურალურ სუფთა ღვინოს დაალევს, ასევე მიიღებს, რაც ყველაზე მთავარია, სუფთა წფერ ქართულ ტრადიციულ ღვინის კულტურას და არ გაზვიადებულს და ასე შემდეგ. გაჩვენეთ უბრალოდ განსხვავებას, თუ რატო არის ჩვენი შტრიხი და ხაზი განსხვავებული და რატო არ არის მოდებული ისევე როგორც დანარჩენი ცნობილი კომპანიები. აი აქეთ თუ მოგრძანდებით, გაჩვენებთ ჩვენი პრინციპი, რაც არის ამ ბარში წარმოდგენილი, არის ნატურალური მეღვინება. ნატურალური ღვინო პირველ რიგში რას განსაზღვრავს? გოგირდის შემცველობას თითოეულ ბოთზე 750 გრამზე. ეს იმას ნიშნავს, რომ გოგირდი ზოგადად ჩვენი ცხოვრებისთვის არის ძალიან საშიში. აქედან გამომდინარე, ბიოღვინო და ნატურალური ღვინო, ასევე დემეტერი ბიოდინამიური ღვინო, გოგირდის შემცველობა რაც შეიძლება ნაკლები არის და არ გავს კონვენციურ ღვინოს, რომელიც დასაშვები არის 152-200 გრამზე. ეს არის ისტორიული მეტეხის კედელი, რომელიც არის ცოცხალი და რომელიც აკეთებს კონდენსაციას. გამომდინარე ნებისმიერ ნატურალურ ღვინო, რომელიც ჩვენ გვაქვს ეს ცოცხალი და ორგანიზმები ინახება ნატურალურ საცავში, სადაც განიცდის დუღილს და ასე შემდეგ დაძველი. ეს არის ჩვენი დარბაზი, რომელიც არის წარმოდგენილი ასევე გვინდოდა, რომ რაც შეიძლება მეტი სიმყუდროვე შეგექმნა ჩვენი სტუმრებისთვის და მომხმარებლებისთვის და რომ ამოვიდეთ ეგრძნოთ თავის სხვა სამყაროში, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე თითოეული სტრიხი, რომელიც წარმოდგენილი არის ამ დარბაზში, რა თქმა უნდა, უკავშირდება ღვინოს, მხოლოდ ამხოლოდ და ისევ იმ ნატურალურ ისტორიას, რომელიც პრინციპი და ტენდენცია გვაქვს ჩვენი ჭიქა ღვინოს. Ასევე ჩვენ ჩვენ კედელი, რომელიც არის გვინდოდა რომ ასე ყოფილიყო ფანკი, რადგან ადამიანი, რომელიც აქ დაბრძანდებოდა, ამ შემთხვევაში თუ იქნებოდა მარტო მოწყენილი, ნებისმიერი შტრიხით შეძლებოდა რომ მას გაევლო ისტორია მცირეოდენი რამით, რომელიც იქნება სახალისო და არ იქნებოდა მოსაწყენი. აქ გვაქვს წარმოდგენილი ხუთი სახეობის მცირე მარანი, რომელიც ნატურალურ მიმართულებით აკეთებს ღვინოს, თუმცა ერთ-ერთი არის ბიო, თუმცა ბიო და ნატურალური შორის დიდი განსხვავება არ არის. ჩვენი პირველი მეღვინეობა, რა თქმა უნდა, კონკრეტული ადგილი საქართველოდან იქნება იმერეთი. Და რატო? ნესტიანი და ტენიანი ჰავის გამო, ნებისმიერი ჯიშის ყურძენი ადგილობრივი იმერეთიდან ხასიათდება მჟავიანობით. მჟავიანობა ნატურალური პროცესით მიწიდან და კლიმატიდან მიღებული ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, მჟავიანობა ეხმარება ღვინოების დაძოლების პროცესში ნატურალური მიმართულებით. ჩვენი პირველი მასპინძელი და გამხსნელი იქნება ამირან ვებხვაძე, ძალიან კარგი ადამიანი იმერეთიდან, რომელიც აწარმოებს ოცხანურ საფერეს, ციცქას, კრახუნას და ცოლიკაურს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი კუპაჟი. კუპაჟი არის ღვინის დაყენების პროცესი, რომელიც ერთიან რამდენიმე ჯიშის თამოყრიდან და ერთად ფერევის პროცესში ყალიბდება. მოგეხსენებათ, რომ კრახუნა გამოიხატება ციტრუსოვანი არომატებით, რაც ძალიან აღმართოვანია ჩემთვის. ციცქა არის ძალიან ნაზი ჯიში, არის შუშხუნა, დიდი ხნის უკან მას გამოიყენებდნენ შამპანურის საჯიშე ჯიშებად. აქედან გამომდინარე, ციცქას ეს სიხალასე და კრახუნას ეს ციტრუსი ძალიან არამქვეყნიურ გემოებს მოგცემთ ეხა, როდესაც გავხსნი ამ ღვინოს, დაგისხავთ და დააგემოვნებთ. სურნელი, მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში გამოხატული არის კახევაშის არომატები და მწვანე ხილის,
რადგან გაერთიანებულია ციტრუსი და ასევე სიხალასე, ციცკასი და კრახუნასი, აქედან გამომდინარე ესეთი სურნელი იმერულ ღვინოში ძალიან იშვიათია და ძალიან სასწაული არის. ეს ყურძელი მაგალითად ვეფხვაძის მარანში, ვისაც მოყავს, სასუქს არ იყენებს? ნატურალურ მიმართულებაში სასუქი გამოიყენება მხოლოდ ეგრეთ წოდებული ნაკელის სახით. ჩვენი შემდეგი მეღვინეობა მცირე მარანი არის ქართლიდან. Am ადამიანის მიერ შექმნილი ეს ეტიკეტი ასოცირდება ტურაშვილის მიერ წიგნს შექმნილი, სადაც ჰქონდა მიკროსკოპში ღვინო, როგორი იყოს გამოხატული. ჩვენი შემდეგი ღვინო არის გორული მწვანე. ეს არის ძალიან უნიკალური ჯიში, რომელიც გამოხატულია მჟავიანობით, სურნელებით. ფერს თუ დააკვირდებით, ხედავთ, რომ ჩალისფერია, ემბერი ეგრეთ წოდებული, რითაც ჩვენ ცნობილები ვართ მსოფლიოში. სანდრო, თქვენ ადრე გითხარით, რომ ჩალისფერი ზოგადად უნიკალურია? Zogadat ara, ძალიან უნიკალურია. Ან ფერი, საქართველოს საქართველოს. Თვითონ ამ ჩალისფერზე რას თქვენ გითხეთ კი? ჩვენ ვართ უნიკალურები, ჩვენ შექმნით პირველად ამ ფერის ღვინო, ქვევრში ტრადიციული ქართული ღვინის წესით დაყენებით. Უნდა გადავედით კახეთზე, მნიშვნელოვან ადგილზე, რომ დავაკვირდეთ, თვითონ სახელწოდება არის ღვინო ღთისია. აქ არის წარმოდგენილი ქვევრი, სადაც ჩვენ პირველად დავაყენეთ ღვინო, რითიც ვართ ცნობილები მსოფლიოში. ეს არის ჭაჭის გარეშე, მხოლოდ წვენზე არის დუღილი დამთავრებული. ამ ღვინოთი მინდა გითხრათ და ხაზი გაუსვა კიდე ამ ქართულ ჯიშს, ქაწითელეს, რომ წვენზე დადუღებით რამხელა შესაძლებლობები, არომატები და ტანინები გააჩნია და ბუკეტი და წარმოიდგინეთ ჭაჭაზე, კლერძე დადუღებით რა იქნება. ზურაბთვისიაშვის გააჩნია სამი სახეობის, ამ ეტაპზე უკვე ოთხის, მას გააჩნია საფერავი ჭაჭაზე 5-თვიანი კონტაქტით, იგივე რქაწითელი 6-თვიანი კონტაქტით და ასევე გააჩნია ღოზე, რომელიც არის არათუ თვითონ ჯიში როზე, არამედ ადამიანს პიგმენტის ნატურალურად თვითონ ეს ფერი, ვარდისფერი მიღებული აქვს დუღილის პროცესის საფერავის ჭაჭის გამოყენებით. ჩვენი მეოთხე ღვინო არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ჯიში, ერთ-ერთი არა, ყველაზე საყვარელი ჯიში წითელ ჯიშის ყურძნებში. ეს არის თვით ფავორიტი ბუდეშურისებრი საფერავი. მისი სურნელი 2000 ღვინოშიც კი გამოხატული არის და ძალიან ძნელია, რომ მისი სურნელი ასევე ემთხოვდეს ღვინოს. რა თქმა უნდა, ნატურალური მეღვინეობა ქვევრში დაყენებულია, სტრუქტურა აუცილებლად თხელი უნდა ქონდეს, თუმცა უნდა ქონდეს განვითარების ბაზა. რამდენად შესაძლებელია, რომ ეს საქართველოში დაუშვას თუნდაც 10-20 წლიან პერსპექტივაში ბოთლის ღვინო გახდეს მოხმარების ძირითადი ქორწილებში, დაბადების დღეებში ბოთლის ღვინო, თავის ხუთლარიანი ღვინო რო გახდეს კარგი ღვინო? ის, რაზეც ჩვენ მუშაობთ, ზოგადად ის ღვინოები, რა თქმა უნდა, ფასად დავასახელებ და ასე შემდეგ, ძალიან ხელმისაწვდომი არის ზოგადად და რა თქმა უნდა შესაძლებელია, ეგ არის უბრალოდ ბაზარი უნდა შევქმნათ ჩვენ. რაც ყველაზე მთავარია, რომ ეს იყოს მასობრივი ხასიათი. ამდა ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ის, რასაც ვიღებთ, მარტო თრობისთვის არ არის, ეს არის სიამოვნებისთვის და აქედან გამომდინარე ის პროდუქტი, რასაც შევთავაზებთ, მაგ შემთხვევაში, რასაც თუნდაც იმორევროიან ღვინოში იღებენ ის ფრანგები, ფასები უნდა შექმნათ ისეთი, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს, როგორც უკვე აღვნიშნეთ. 2 ევრო შეიძლება საქართველოში ნატურალური ღვინის წარმოება? ნებისმიერი ნატურალური ღვინო რომ იყოს 20 ლარი, მაგალითად ერთი ბოთლი. ეს არის არაიდეალური ფასი იმისთვის, რომ ეს მოხდეს საქართველოში. რასაც ჩვენ გავივლით და 20 ლარად ვიყიდით ნებისმიერ ადგილზე კონვენციურ ან განსხვავებულ ღვინოს, რა თქმა უნდა, ნატურალურ ღვინის ყიდვა რო შეიძლებოდეს 20 ლარად, ძალიან მაგარი იქნებოდა. წარმოგიდგენთ ნუკრი ქურდაძის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მეღვინის ღვინოს. ნუკრი ქურდაძე არის სასწაული მეღვინე და ისაკეთებს სასწაულ ღვინოს. ეს ლაქები არის ძალიან მნიშვნელოვანი ღვინოში. ლაქები, როდესაც ჩება ჭიქის კედელზე, ამ შემთხვევაში ნებისმიერი ჭურჭლის, ეს ნიშნავს, რომ ღვინო არის ახალგაზრდა და ნებისმიერი მისი შემცველი ტანინი არის ახალგაზრდა. ეს არის ძალიან სტრუქტურული სხეულოვანი ღვინოს გააჩნია, როგორც დაბადება, სიახალგაზრდავე, სიბერე და კდომა. მადლობა მინდა გადავუხადო სოფია ნიკაბაძეს, ადამიანს, რომელმაც თავისი მიუხედავად ყველანაირი სირთულისა, მაინც იყო ერთ-ერთი პირველი მებრძოლი, რომ ნატურალების გვერდში ყოფილიყო და ის დღემდე იბრძვის ქართული ღვინის პოპულარიზაციას და მადლობა მინდა გადავუხადო ნინო ქინიძეს, რომელიც ესეც სასწაულ წიგნებს წერს ნატურალურ ღვინოსთან და ღვინის ტრადიციებთან და კულტურასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ აბსოლუტურად ყველას, აღდგომას გილოცავთ, რაღაც დაესწარით და ქრისტე აღსდგა.
ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ პროექტს და ყველას, ვისაც სურვილი აქვს, მონაწილეობა მიიღოს პროექტში და ვინც რასთავარია აწარმოებს ხარისხიან ქართულ პროდუქტებს, დაგვიკავშირდით აქ მითითებულ საკონტაქტო მონაცემებზე და ჩვენ აუცილებლად გავაცნობთ თქვენს პროდუქციას ფართო ტელეაუდიტორიას.